ბიზნესის განწყობის ინდექსი მცირედით, თუმცა მაინც უმჯობესდება. ისეთის კვლევის მიხედვით დადებითი ტენდენცია ყველაზე მეტად ვაჭრობის სექტორში, სოფლის მეურნეობის და მომსახურების დარგებში შეინიშნება. ბიზნესისთვის ხელისშემშლელ მთავარ ფაქტორებად კი კვლავ მოთხოვნის სიმცირე და ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ნაკლებობა რჩება. გამოწვევა კვალიფიციური კადრების ნაკლებობაც კერძო სექტორის ნაწილი კვლევის შედეგებს იმ თვალსაზრისით, რომ ბიზნესის განწყობა უმჯობესდება, არ იზიარებს. ინფიცირების ყოველდღიურად მზარდი სტატისტიკის და ქვეყნის მორიგი ჩაკეტვის მოლოდინის ფონზე კომპანიების წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ არსებული ვითარება არასტაბილურია, მათ შორის ნეგატიურია მოლოდინებით. სალომე ლემონჯავა გვერდება შეფასებებით და დეტალებით. სალომე, რატომ აჩვენებს ინდექსი გაუმჯობესებას, უბრალოდ რის ხარჯზე აჩვენებს გაუმჯობესებას, მაშინ როცა ბიზნესის წარმომადგენლების დიდი ნაწილი ამბობს, რომ ნეგატიურია განწყობაც და მოლოდინებით? ბიზნესის განწყობის ინდექსი მესამე კვარტალში წინა კვარტალის გაუარესების შემდეგ მცირედით 34.7 პუნქტიდან 36.4 პუნქტამდე გაიზარდა. ასევე გაზრდილია მიმდინარე მდგომარეობის ინდექსიც, რომელიც კომპანიების მიერ გასული კვარტლის განმავლობაში საკუთარი ეკონომიკური მდგომარეობის შეფასებას ეყრდნობა და აღნიშნულმა ჯამში 46.6 პუნქტიდან დაახლოებით 47 ქულა შეადგინა. სამი ძირითადი მიმართულება, სადაც შედარებით გაუმჯობესდა დავითარება და ესენია ვაჭრობა, სოფლის მეურნეობა და მომსახურების სექტორი. ასევე მცირედითაა გაუმჯობესებული ბიზნესის მოლოდინების ინდექსიც 2021 წლის მესამე კვარტლისთვის. მოლოდინების ზრდა დაფიქსირდა ყველა სექტორში გარდა საფინანსო სექტორისა, სადაც ის იმავე დონეზე დარჩა. გაზრდილია გასაყიდი ფასების მოლოდინებიც, რაც ნიშნავს იმას, რომ კერძო სექტორი საკუთარ პროდუქტებზე ფასების ზრდას ვარაუდობს, რაც შეეხება გამოწვევას კვლავ პრობლემად რჩება მოთხოვნისა და ფინანსებზე ხელმისაწვდომობის სიმცირე ბიზნესის საქმიანობისთვის. ამასთან დიდი ზომის საწარმოები ისევ კვალიფიციური კადრების ნაკლებობაზე მიუთითებენ. ბიზნეს განწყობის ინდექსის მესამე რეპორტისთვის გამოკითხვა ჩავატარეთ ივლისის დასაწყისში. პირველ რიცხვებში იყო პრინციპში ეს გამოკითხვა ჩატარებული, პირველ ივლისიდან მოიხსნა კომენტარი. ამიტომ მაშინ, ასე ვთქვათ, როგორც მომხმარებლებს, ასევე ბიზნესებს გაუჩნდათ მაშინ დადებითი მოლოდინები, ამიტომ ეს მოლოდინების ინდექსი საკმაოდ წინ გაიჭრა, რამაც მერე BCI-ის გაზრდაც გამოიწვია. შეეხება ეხლანდელ მდგომარეობას, თქვათ მომავალი კვარტლისთვისაც რომ შევხედოთ BCI-ს, პრინციპში დაიწყო შემსგუდველი ფაქტორები, ისევ ასევე კიდე არის საუბარი მეოთხე ტალღაზე. ამან აი ეს დიდი ზრდები რაც დავაფიქსირეთ, შესაძლოა მხოლოდ ერთჯერადი აღმოჩნდეს, შეიძლება მომავალში უკვე ეს მოლოდინების და BCI-ც საერთოდ სხვა მიმართულებით შეიცვალოს. ისეთის კვლევით ინსტიტუტის შედეგებს არარელევანტურს უწოდებს თავად კერძო სექტორი და ამბობს, რომ ბიზნესის დღევანდელი განწყობაც და მოლოდინებიც პირიქით გაუარესებულია. კერძო სექტორი ყურადღებას ამახვილებს იმ ფაქტზე, რომ გამოკითხვა 6 ივლისს ჩატარდა, მიუხედავად იმისა, რომ დიდი დრო არაა გასული, მას შემდეგ ქვეყანაში ინფიცირების ყოველდღიური მაჩვენებელი მკვეთრად გაიზარდა და ვირუსის აფეთქების მეოთხე ტალღაც იწყება. ამასთან უკვე გაკეთდა ოფიციალური განცხადებები შეზღუდვების დაბრუნებასთან დაკავშირებით და ფაქტობრივად ქვეყანა მორიგი ჩაკეტვის პირასაა. კერძო სექტორი მთავრობას მიმართავს და ეფექტური გადაწყვეტილებების მიღებას სთხოვს, მათ შორის ერთ-ერთ გამოსავლად მიაჩნიათ დახურულ სივრცეში მხოლოდ ვაქცინირებულების ან გატესტილი მოქალაქეების დაშვება. ეს კვლევა ეხლა რო ჩატარდეს, განსხვავებული შედეგები გვექნება დიდი ალბათობით იმის გათვალისწინებით, რა სიტუაცია დღეს, რა განცხადებები გაკეთდა დასავლელი პარტნიორების მხრიდან, თუნდაც სასამართლო რეფორმის კუთხით და შალმიშენის დოკუმენტის შეთანხმების შესრულების კუთხით და ასევე შესაძლო მაკროფინანსური დახმარების შეჩერების მიმართულებით. უნდა გავითვალისწინოთ ის გარემოება, რომ ნელ-ნელ ახლოვდება პიკი, მორიგი პიკი, ეგრეთ წოდებული მესამე ტალღა პანდემიის გავრცელების, მეოთხე ტალღა პანდემიის გავრცელების და განსაკუთრებით ეს შეიძლება იყოს უკვე აგვისტოს ბოლოს, სექტემბრისთვის ძალიან დამაზარალებელი ბიზნესისთვის. თუ გავითვალისწინოთ საფრანგეთის მაგალითს, იმიტომ რომ იქაც საკმაოდ მაღალი იყო ადამიანების ვისაც ვაქცინაცია არ უნდოდა, მათ შემოიღეს დახურულ სივრცეებში, გულისხმობ, სავაჭრო ცენტრებში, კვების ობიექტებში არა ვაქცინირებულ ადამიანებს, ან და ვისაც თუნდაც PCR-ის ტესტი არ ქონდა, არ უშვებდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ეს რიტეილის ჩვენთვის დამაზიანებელია, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ყველაზე შეიძლება ქვეყანა უარე სიტუაციაში ჩადგეს, პირიქით ჩვენ მოუწოდებთ მთავრობას, რომ ის ადამიანები, ვინც უარს ამბობენ ვაქცინაციაზე, მინიმუმ ვალდებული იყვნენ PCR-თან სწრაფი ტესტით, მოხდეთ მაგათი გატესტვა ობიექტებზე შესვლის წინ. საწრაფოდ უნდა მომზადდეს პერსონალი აფთიაქებში,
და ადამიანებს აფთიაქებს უნდა მიეცეთ, ესე ვთქვათ, ამ ვაქცინაციის საშუალება. იმის ფონზე, როცა ბიზნესი დღეს მთავარ გამოწვევად ინფიცირების მაღალ მაჩვენებელს ასახელებს, შეგახსენებთ, რომ საქართველოში დღეისთვის 2261 ადამიანია დაინფიცირებული, ამ დროისთვის კი სრულად ვაქცინირებულია მხოლოდ 135291 მოქალაქე. ადამიანი ჯამში, როგორც კერძო სექტორი აღნიშნავს, ამ მიმართულებით მდგომარეობა იმდენად არასტაბილურია, რომ კვლევები და მისი შედეგები ვერ ეწევა, ამიტომ ხდება რეალობასთან აცდენაც.